როსტევანმა შვილს უთხრა, რამდენად სამწუხარო ამბავი უნდა შემთხვეოდა მას, რომ თინათინის ნახვას არ გაენელებინა ნაღოლი. თინათინი მისი სევდის განმქარვებელი იყო, როგორც მუფარახი, ანუ წამალი. თუმცა თინათინი რომ ამის წუხილის მიზეზს გაიგებდა, ალბათ ისიც გაამართლებდა როსტევანის ოხრას და ნახვალს. როსტევანმა უამბო თინათინს თუ როგორ ნახა მან უცხო, უჩვეულო მოყმე, რომლის შუქს გაენათლებინა ცარგვალი, მყარი ზეცა და ხმელეთი. მეფემ ვერ გაიგო მისი სიმძიმელისა და ტკბილის მიზეზი, რადგან უცხო მოყმე არ მივიდა როსტევანთან. მეფე წაეჩხუბა მას, ხოლო მის დანახვაზე უცხო მოყმე გაუჩინარდა როგორც ეშმაკი. როსტევან მეფე ჯერ კიდევ ვერ გამორკვეულიყო, ცხადი იყო ის უცხო მოყმე თუ ხილვა, რისგან იყო იგი წარმოშობილი, იყო კი ის ადამიანური ხორცის მქონე თუ ბოროტისული იყო. უთუოდ ღმერთს მოსწყალოდა როსტევანის ამ დელხას მხიარულად ყოფლა. ღმერთის ტკბილი წყალობიალი როსტევანს ბოლოს ასე გაუმწარდა, რომ დაავიწყდა წარსული სიამოვნება. ამიერიდან მას ყველა შეიბრალებდა და ვეღარავის შელატრებდა და მთელი სიცოცხლის განმავლობაში ვეღარაფერი გაახარებდა. ქალმან ჰკადრა, მოგახსენე მე სიტყვასა დანაყმეთსა. ჰე მეფეო, რატომ მდურვი ანუ ღმერთსა, ანუ ბედსა, რად დასწამებს სიმწარესა ყოველთათვის ტკბილად მხედსა, ბოროტიმცა რაც შეიქმნა კეთილისა შემოქმედსა. ქალმა მოახსენა, რომ ეუბნებოდა იგი განუსჯელად ნათქვამს. რატომ ემდუროდა მეფე ან ღმერთს ან ბედს? რატომ სწამებდა იგი სიმწარეს ყველასთვის ტკბილად შემხედოს? ბოროტს რად ან როგორ შექმნა კეთილის შემქმნელი, ანუ ღმერთი? თინათინმა ურჩია როსტევანს, სხვა მეფეებზე აღმატებულს, რომლის სამფლობელოს შორს გადაჭიმულიყო და სიტყვით ვერ აღიწერებოდა. გაეგზავნა ქვეყნის ყოველ მხრივ მოციქულები და ადამიანები, უცხო მოყმის მოსაძებნად და მისი ამბის გასაგებად. და გაიგო, რისგან იყო იგი წარმოშობილი, ხილვა იყო თუ ცხადად ნანახი ჰქონდა როსტევანს, ის უცხო მოყმე, თუ ბოროტისული იყო. როსტევანს მოეჭვდა თინათინის რჩევა, გადაკოთდა და მადლობა გადაუხადა ამგვარი კარგი რჩევისათვის და უთხრა, რომ დაუჯერებდა მას. როსტევანი ფიქრობდა, რომ იგი სწორედ შემოქმედმა ღმერთმა იხსნა, მან, ვინც იგი მიწიდან კაცად აქცია. იგივე ამხსნელი ჩემი, ვინცა მიწა გამაკაცა. როსტევან მეფემ ქვეყნის 4 მხრივ გაგზავნილ მოციქულები და ადამიანები, უცხო მოყმის მოსაძებნად. მაგრამ გავიდა 1 წელი, დაბრუნდნენ მონები და მოახსენეს მეფეს, რომ მთელი ხმელეთი შემოიარეს, მაგრამ უცხო მოყმე ვერ სადლახეს. მაგრამ ურჩიეს მეფეს, რომ რადგან მათ ვერ არგეს, მას სხვაგვარად მოეგვარებინა საქმე. ჩვენ ვერ აგარგეთ საქმენი, სხვანი რა მოეგვარენით. როსტევან მეფემ ბრძანა, რომ მისი ასული ძე, ანუ თინათინი მართალი იყო, მან მართლაც ეშმაკი და მოლანდება ნახა. როსტევან მეფემ მიხვდა, რომ ის უცხო მოყმე მის სამტროდ იყო მოვლენილი და ამიტომაც ამიერიდან ის აღარ უნდა განაწყენებულიყო. მან გაამრავლა გართობა ასპარეზობანი, საბოძვარი უხვად გასცა და დაიპატიჟა ადამიანები სანადიმო დარბაზში. მისი მსგავსი სიუხვით ღმერთს კიდევ დაუბადებია განავიმე.